Eul sexualul ca și zdros, anul, s-a menționat zer, scapă, dispare un ia. S-a cumut, beu s-a sufăs, marta lia, actualul tema s-a cumut, drogos natali, tcoarul beu s-a interesat s-o, n-am buat asia. Da, da, clobit, asta e samot si, da, samot samozati, procent calebs, es problema ațupet. Tu zaba, ratom gats, scuenia, tam is gajreba, tu dat partner tam, uglestan, rom, sexual, ca și dos, ganistian, kivils, da, șende cu care s-a dat o psihologie, probleme, modit, modis, home, am grozusta. Ce zaba mi s-a, ce rog, așa, o dispare unia, როგორც წესი ხოლმე გამოწვეული შეიძლება იყოს მაგალითად აი ინსტრუმენტალური ჩარევის დროს, როდესაც მოხდა უბრალოდ საშოს ლორწოვანის დაზიანება შეხორცებების გაჩენაში და მშობიარობის შემდეგ მაგალითად, როდესაც მშობიარა ქალმა და ნაწიბუროვანი საშო წარმოიქმნა ასე ვთქვათ, ხო იქ ნაკერები დაედო და განვითარდა ნაწიბური ჩახეების შემდეგ საშოს დაზიანების შემდეგ. Ინსტრუმენტალურს აქვს საუბრო მაგალითად არის ხომ, რომ აი სარკის ჩადებაზეც კი შეიძლება რაღაცა დაზიანდეს, უბრალოდ საშოს ლორწოვანი და შესაბამისად გამოიწვიოს ზუსტად დისპარეული, ანუ ტკივილი სქესობრივი კავშირის დროს. ძალიან ხშირია 40 წლის ზევით ასაკში ქალებისათვის ეს მომენტი, იმიტომ რომ შეიძლება იყოს მაგალითად წარმოქმნილი აი მენოპაუზისკენ უფრო გადახრილი ასე თქვა ქალბატონები, აქ თხოვებათაც დისპარეუნია. ასევე ძალიან ხშირია, როდესაც არის საკვერცხლის კისტა. უფრო სქესობრივი კავშირის დროს ნაკლებად იცის, ხოლმე უფრო აი აქტის დამთავრების შემდეგ იცის საკმაოდ ძლიერი ტკივილი მუცლის არეში და საკვერცხლების საპროექციო არეში. აი ეს არის ზუსტად მომასწავლებელი იმის, რომ შეიძლება აქ იყოს საკვერცხლის კისტაც კი. ასევე დისპარეუნია შეიძლება გამოწვეული იყოს მაგალითად ჩაცასქესო უბრალოდ საშარდე გზების დაინფიცირებიდან გამომდინარე, ინფექციიდან გამომდინარე, როდესაც არის ასევე საშოს ინფექციის არსებობიდან გამომდინარე, იმიტომ რომ გაღიზიანებულია საშოს ლორწოვანი და სქესობრივი კავშირი საკმაოდ ტკივნეული არის. Ну, ამისი პრევენცია რომ ეს არ მოხდეს, აუცილებელია, როდესაც პაციენტი განიცდის აი ეს ან დისპარეუნიას ტკივილს სქესობრივი კავშირის დროს, აუცილებელია და არ არის სიცხვილი, რომ ეს დააჟღეროს მის პარტნიორთან და მიმართოს ექიმს, ხო? პირველ რიგში რომ მიმართოს არქონა გინეკოლოგს, ჩაიტაროს გამოკვლევა, შეიძლება არის მაგალითად დისპარეუნია არის ხოლმე, როდესაც გოგონა გათხოვდება, ახალი გათხოვილია და მაგალითად საშოში საკალწულე ამ კი ბოლომდე არ არის დარღვეული და აუცილებლად სჭირდება მას პერიოდულად რამოდენიმე მასაჟის შესაბამისი, რომ მოხდეს აი ზუსტად დამკუნთების მოდუნება. ასევე არის სქესობრივი კავშირის დროს ტკივილი კიდე დისპარეუნია შეიძლება გადაიზარდოს ასე ვთქვათ ვაგინიზმში. ეს საერთოდ სხვა ნოზოლოგია, მაგრამ ორი სიტყვით ამაზეც თქვა უნდა გავშლი. ვაგინიზმი გაკლავთ, ანუ შეღწევადობის პრობლემაა რა. როდესაც სქესობრივი კავშირი ფაქტიურად ვერ დგება, იმიტომ რომ არის ხოლმე ფსიქოლოგიური მომენტი უფრო მეტად, აი დაშინებულია, ტკივილი აქვს და შესაბამისად სქესობრივი აქტი წარმოუდგენელია მაგ დროს, ვერ ხდება სამწუხაროდ. დისპარეუნის დროს კიდევ ხო აი ერთ-ერთი კარგი მეთოდი მაგალითად არის ხოლმე საშოს სიმშრალე, რომელსაც შეიძლება ასე ვთქვათ ზესტროგენების დაქვეითება იყოს ერთ-ერთი გამომწვევი და ესეც აუცილებლად ანალიზის შემდეგ უნდა დაინიშნოს მკურნალობა. ან იხმაროს აუცილებლად ლუბრიკანტები პარტნიორმა. შესაბამისად დისპარეული არ გახლავთ ისეთი რამ, რომ ანუ არაგანკურნებადი ეს ნოზოლოგია არ არის, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივად იკურნება, ასე რომ დიდ პრობლემას ეს არ წარმოადგენს.